Siz bolos Tbilisi parkeri bistüs tertmeti atasamde adgeli gamoy. Opa zapkoluşu ki monişnoli avtosadgama bis raudeleba ormuz da ati atas miyaktas. Kadat qadaleba kalakis mtavro bist ghevandal sxtamaza miyigas. Parkeri bist adgeli bist monsas regeba deda kalakis mermaşa sabami samsa xurebs ugoda avala. Parkeri bistüs gankutunili adgeli izirdeba oryates ati tili zapkulamde parkeri bist raudeleba ormuz da ati atasamde unda ga izardos. Amişe sahib ganskadeba deda kalakis merman tavro bist sxtamaza gaaketa. Kalakis transporti სამსახურში ავტომობილის გასაჩერებლად ახალი ადგილების მონიშნა დაევალა. Ახალი ადგილები ეტაპობრივად მთავრობის ხნომაზე დამტკიცდება. Თავარი, რაზეც მე მინდა ყურადღება გავამახვილო, არის ქალაქში პარკირების ადგილების რაოდენობის გაზრდა. ამ მომენტისათვის იდენტიფიცირებული პარკირების ადგილი არის 5000, რაც მოგეხსენებათ არის ძალიან ცოტა. Დღეს მთავრობის ხდომაზე გამოდგა საკითხი, რომელიც ითვალისწინებს დამატებით 6000 ახალი პარკირების ადგილის იდენტიფიკაციას და შესაბამისად მოწყობას. Და ჩვენი გეგმაა, რომ უახლოესი 6 თვის განმავლობაში თბილისში პარკირების ადგილების რაოდენობა გაიზარდოს 50000-მდე. Ახალი ადგილების მონიშნვა დღეიდან დაიწყო. Ფეხით მოსიარულეთა ბილიკისათვისება იმ შემთხვევაში მოხდება, თუ მათ ამის გამო გადაადგილებაში პრობლემა არ შეექმნებათ. Ამჟამად თბილისში პარკირების 5000 ადგილია და ეს ციფრი ახალწლამდე 11000-მდე გაიზრდება. Ხელშეუწყობს თბილისში მოწესრიგებულ პარკირების ადგილების გაჩენას, რომელიც ასევე არ შეზღუდავს გზაზე, როგორც ქვეითების მოძრაობას ტროტუარზე, ასევე გზაზე ავტოსატრანსპორტო საშუალებების შეუფერხებელ გადაადგილებას. Პარკირების ახალი ადგილების მონიშნვა და შესაბამისი ნიშნების დაყენება ხვალიდან დაიწყება. Ქალაქის მერმა ყველაზე პრობლემურ და გადატვირთულ ადგილად წერეთლის გამზირის დასაწყისი, ანუ დინამოს ტერიტორია დაასახელა. Მოძრაობის განტვირთვის მიზნით კი გზაჯვარედინების, შუქნიშნების და პარკირების ადგილების გაკეთების ერთი ეტაპი უკვე დასრულდა. Თბილისში პარკირების 25 ლარიანი ბარათი უკვე 60000 მამძღოლმა შეიძინა.